თავარი არქისთვის ექსკლუზიურად ცნობილი ხდება ქართული ოცნების იმ ერთ-ერთი დეპუტატის ვინაობა, ვისაც ვაშინგტონის სანქციები შეეხო. არაერთი წყარო გვიდასტურებს, რომ პოლიტიკოსი, რომელსაც შეერთებულ შტატებში შესვლა აეკრძალა მართველი პარტიის წევრი ანრი ოხანაშვილია. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ერთ-ერთი პირველია სიაში, რომელშიც ქართული ოცნების დასანქცირებული მაღალჩინოსნები არიან. დადასტურებულია, რომ სანქცირებულთა სიაში ოხანაშვილის მოხვედრა პოლიტიკურ საქმიანობას კერძოდ რუსულ კანონს უკავშირდება. სწორედ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე იყო მთავარი ფიგურა კანონის მიღებისას მას შემდეგ, რაც პროცესს მამუკა მდინარაძე ჩამოშორდა. ინფორმაციის წყარო ჩვენთან საუბარში ყურადღებას იმ ფაქტზეც ამახვილებს, რომ სანქცირება და ოხანაშვილის დასახელება გენერალური პროკურორობის კანდიდატად შესაძლოა ურთიერთდაკავშირებული პროცესები იყოს. ჩვენმა ჟურნალისტმა დეა მამისეიშვილმა იცის უფრო მეტი ამ კულუარული ინფორმაციის შესახებ. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ანრი ოხანაშვილი მუდმივად ინარჩუნებდა ფლაგმანობას რუსული კანონის მიღების პროცესში და სხვათა შორის სწორედ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის ბალანსია 4 წამში ჩატარებული იურიდიულ საკითხთა კომიტეტი. შესაბამისად, როგორც ჩანს, პარტნიორებმა ძალიან კარგად ნახეს ის მტკიცებულებები, რომლებიც არსებობს ქართული ოცნების დეპუტატების შემთხვევაში, რა გააკეთა ხელისუფლებამ რუსულ კანონთან მიმართებაში და ანრი ოხანაშვილი არის ამერიკის მიერ დასანქცირებული. ამას გვიყვება ჩვენი წყარო, ცხადია, ანრი ოხანაშვილი არ არის ერთადერთი, თუმცა ამ დროისთვის ჩვენ ამ ერთი დეპუტატის სახელისა და გვარის გარკვევა შევძელით. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს შევხვდით იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარეს, რომელიც სხვათა შორის ახლა სანქციის არა და დაწინაურების მოლოდინში იყო, იმიტომ რომ მას უნდა ჩაებარებინა გენერალური პროკურატურა და სწორედ მისი კანდიდატურაა მთავარი განსახილველი საკითხი ქართული ოცნებისთვის, რომ დატოვოს მან პარლამენტი და სადეპუტატო მანდატი და მოირგოს გენპროკურორის სავარძელი. თუმცა ამერიკულმა სანქციებმა და ამერიკულმა სიახლეებმა შესაძლოა სრულად შეცვალოს ქართული ოცნების გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ხელისუფლება ისედაც დისკრედიტირებულია პარტნიორების თვალში და დასანქცირებული დეპუტატი გენპროკურორად შესაძლოა ბიძინა ივანიშვილს აღარ დასჭირდეს. ასე თუ ისე, ანრი ოხანაშვილს დღეს დავუსვით კითხვები, უნდა ითქვას, რომ იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარისგან ორაზროვანი პასუხები მოვისმინოთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვქონდა ძალიან მარტივი შეკითხვები და მარტივად ვთხოვდით ან დადასტურებას, ან უარყოფას იმ ინფორმაციის, რომელიც მოიპოვა მთავარმა არხმა, რომლის მიხედვითაც ანრი ოხანაშვილი სხვა დანარჩენებთან ერთად არის სანქცირებული, თუმცა გადაჭრით პასუხი იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარისგან ვერ მივიღეთ. რასაკვირველია, ვკითხეთ გენპროკურორობაზე, მისი არდაწყებული კარიერა ხომ არ დაასრულა ამერიკულმა სიახლემ, თუმცა ამ ნაწილშიც ძალიან ფრთხილი იყო ის კომენტარი და ის შეფასება, რომელიც მოვისმინეთ ანრი ოხანაშვილისგან. მეილი მოგივიდათ უკვე. სანქციის მეილი მოგივიდათ უკვე. რა სანქციის მეილი? რომ ამერიკამ დაგასანქცია. რა სანქციის მეილი უნდა მომსვლოდა? ვის ავიზო შეზღუდა? არა, ესეთი ინფორმაცია არ მაქვს. მეილი ბოლოს როდის შეამოწმეთ? თუ ამოწმებ ძალიან ინტენსიურად. სხვადასხვა ბევრი მეილი მაქვს და ყველა იმერს ვამოწმე. იმიტომ რომ ჩვენი ინფორმაციით ამერიკამ დაგასანქცირა, ბატონო. მერე გამოვიდნენ თქვან, რა მე უჭირთ, თუ დამასანქცირეს? ყველა მეილი რომ შეამოწმეთ, დარწმუნებული ხარ? აი ბევრი მეილი მაქვს და. კი, ყველა იმერს ვამოწმე, რა თქმა უნდა, რა რაც აქტუალურია ვამოწმე და თქვენ რა გინდათ მითხარით, რა გაინტერესებს? ჩვენი ინფორმაციით ხარ სანქცირებულთა სიაში და მე მაინტერესებს თქვენ ეს ინფორმაცია უკვე მიიღეთ თუ არა, შეიძლება არ მიიღეთ? მე ესეთ ინფორმაცია არ მაქვს. თუ ეს ასე აღმოჩნდა, თქვენი კარიერა გენპროკურორის რანგში არ დაწყებული ხომ არ დასრულდება? თქვენ ხო დამნიშნეთ უკვე გენპროკურორად. საკითხი რაც არ დგას დღის ეს რიგში, ვერ იქნება განხილული. ანუ არც გენპროკურორი იქნები და არც დასანქცირებული. ბატონო ანრი, მითხარით, არა და დასრულდა ინტერვიუ. და დავასრულო. და ვთქვი, რომ ჩვენ დაველოდებით საპროკურორო საბჭოს გადაწყვეტილებას, რომელსაც ყველა პარტია უნდა წესდეს და ჩვენ დაველოდებით კანდიდატურის წარმოდგენას. შემაჯამებლად გითხოთ ბატონო ანრი. ანუ თქვენ ამბობთ, რომ არასწორია ინფორმაცია თქვენს სამომავლო გენპროკურორობაზე და ასევე არასწორია ინფორმაცია თქვენს დასანქცირებაზე. მე რა პასუხიც გაგეცით? აი 4 კვირის წინ. არ მაინტერესებს, მარტივია. ხო შეგიძლიათ დადასტურება? სატელევიზიო არქივის წესი. ურთიერთ საწინააღმდეგო კომენტარებს არ ვიძლევ. ასეთ იყო ანრი ოხანაშვილის პასუხები. ვნახოთ, როგორ განვითარდება მის გარშემო პროცესები. ისე კი მთავარ არხს წყარო უყვება, რომ ანრი ოხანაშვილი დადასტურებით არის დასანქცირებული. ჩვენ აქამდეც ვიცოდით, რომ ქართული ოცნების ლიდერები იყვნენ დასანქცირებული, თუმცა ეს არის პირველი სახელი და გვარი, რომლის შესახებაც გაიგო ინფორმაცია მთავარმა არხმა, რომელიც უკვე მოგიყევით თქვენ და გაუსაჯაროვეთ მაყურებელს. ახლა გადავიდეთ უკვე იმაზე, თუ რა ხდება ქართულ ოცნებაში და ძალიან აშკარაა, რომ ხელისუფლებაში არის დაბნეულობა და სხვათა შორის დღევანდელი
გამოსვლელი ჩვენი ჩაწერილი ინტერვიუებით დასტურდება ის, რომ ხშირად ეკითხებიან ქართული ოცნების დეპუტატები ერთმანეთს, ხომ არ არის მათი მისამართით ამერიკული სიახლეები, მოკლედ ინტერესდებიან სანქცირებულთა სიაში ხომ არ არიან და ხომ არ მიუღიათ მაგალითად მეილი, თუმცა მეილის მიღება არ მიღება არც ის ამერიკის გადაწყვეტილებას, შესაძლოა მეილზე არ მიიღონ შეტყობინება, მაგრამ შტატებმა მათ შემთხვევაში შეზღუდვები აამოქმედონ. ფაქტია, რომ სახელისუფლო გუნდში არის დაბნეულობა და ისინი ელოდებიან იმას, თუ რა გზას აირჩევენ პარტნიორები, მაგრამ ძალიან საინტერესოა რა გზას აირჩევს ქართული ოცნება, იმიტომ რომ ახლა ბიძინა ივანიშვილს რეალურად შეუძლია ორი გადაწყვეტილების მიღება. ერთი, რომ ის გადაწყვეტილება, რომელიც მიღებულია, ძალაში დარჩეს და ანრი ოხანაშვილმა მოირგოს გენპროკურორის სავარძელი. ამ შემთხვევაში ეს კიდევ ერთი დაშკარა ცეცხლი იქნება პარტნიორებისთვის, მათ შორის მთავარი სტრატეგიული პარტნიორისთვის, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, რომელმაც დაასანქცირა ანრი ოხანაშვილი, ან მეორე გენპროკურორის თანამდებობა იყოს ვაკანტური და გუნჩი ხელახლა დაიწყოს მსჯელობა. ფაქტია, რომ ბევრი საკითხი დაუგროვდა სახელისუფლო გუნჩი განსახილველად და მათ შორის მთავარი პრობლემა, რომელიც ეხებათ პირდაპირ დეპუტატებს, ეს უკავშირდება სანქციებს, რომლებიც ძალაშია და რომელთა შესახებაც უკვე, როგორც ნახეთ, პერიოდულად იგებს მედია, ზუსტად ისე, როგორც ანრი ოხანაშვილის შემთხვევაში გავარკვიეთ. რამდენიმე კითხვა. რომ გამოხვალთ შემდეგაც გეჩქარებათ. ყველას ესაუბრეთ? ყველას არ ყველასაც არ მისაუბრე, მაგრამ ვისაც ვესაუბრე მეთქი, მას რომელსაც კონდა ვიზა, მათ აღარ აქვს. ოხანაშვილს ესაუბრეთ? არა, არა, არ მისაუბრე ოხანაშვილს. არა. იცით რა მაინტერესებს? აი, რამდენად შესაძლებელია ბატონო ბეჟან, რომ გენპროკურორის თანამდებობაზე დაინიშნოს ის პოლიტიკური თანამდებობის პირი, რომელიც ამერიკას ყავს დასანქცირებული? რა შეშე ამერიკა? ავირჩევთ იმის მიხედვით, თუ როგორია პროფესიონალიზმის დონე, როგორია მისი გამოცდილება და როგორია მისი ერთგულება ქვეყნის ინტერესების წინაშე. ეს იქნება ცირება არ იქნება ხელი შემშლელი ფაქტორი, თუ ის იქნება სანქცია? ეს იქნება სასახა წამყვანი გადაწყვეტილების მიღების დროს ეს ფაქტორები. რა შეეხება სანქციებს პარტნიორებთან, როგორ უნდა ითანამშრომლოს? ხო, და ეხა გენერალურ პროკურორს სჭირდება ხო ეს კონტაქტები ეს თანამშრომლო? მესმის, რომ ჩემზე შეწუხებული ხარ ამ საკითხით, მაგრამ მინდა დაგამშვიდო. სანქციებით? არა, რატომ? მე ხომ არ მასანქცირებენ არ? გეთაყვანო, უკამათობთ ხო? მესმის, რომ ჩემზე შეწუხებული ხარ ამ საკითხით, მაგრამ გარწმუნებთ, რომ თანამდებობაზე ვისაც შევარჩევთ, თავის საქმეს ქვეყნის ხალხის და კანონის წინაშე შეასრულებს ეფექტურად. ანრი ოხანაშვილი იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე არის პირველი, ვისი სახელისა და გვარის გარკვევაც შევძელით და ვინც არის ამერიკის მიერ სანქცირებულთა სიაში. ამ შემთხვევაში საუბარია სავიზო შეზღუდვებზე, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ფინანსური შეზღუდვების და სანქციების ამოქმედებასაც აპირებს ქართული ოცნების შემთხვევაში, ასე რომ შემდეგი ტალღა მართველი გუნდის ლიდერების შემთხვევაში კიდევ იქნება.